პოპულარობა ახლაც ისეთივე სასიამოვნოა, როგორც წლების წინ იყო. აუ, თავიდან ძალიან ხო გითხარი, ანუ თავიდან მეგონა რომ მართლა სტარი ვიყავ ისეთი, რომ აი განცდა რო გაქვს, რომ შენს გარშემო ბრუნავს ყველა. მქონდა. ეგეთი ეტაპიც მქონდა. ცოტა თავში ავარდნის ეტაპიც მქონდა, იმიტომ რომ პატარა ვიყავი კიდე, ერთხელ ვიტყვი, იმდენის უფლებას ვაძლევდი ჩემს თავს, რასაც ეხლა ვერაფრით ვერ მივცემ. მერე დაიწურა, დაიღვინა, უყურე, შენ როცა გგონია, რომ აი ცაში დაფრინავ და მართლა ვარსკვლავი რომ მეგონა ჩემი თავი, ბრახ, უცებ ჩამოვარდი და დავებერტყე ძირს. ანუ პირველად დავკარგე სამსახური. და უცებ აღმოჩნდა, რომ მიჭირს მეორედ დაწყება და შენი წარმოდგენები შენს ყოვლისშემძლეობაზე უცებ სადღაც გაქრა, ვარსკვლავი კი არა. ერთი ბედნიერი ადამიანი ხარ, რომელმაც ღმერთმა მოახვედრა იმ ადგილას და იმ დროს, როცა უნდა მოხვედრილიყო. აი მერე უკვე როცა პირველად მომიწია ახლიდან რაღაცების დაწყება, ძალიან დავაფასე შანსები, რასაც ცხოვრება გვაძლევს და ამას საქმეში უკვე ძალიან ვუფრთხილდები. მე ზუსტად ვიცი, რომ ეს არის ჩემი ბოლო ტელევიზია, აღარასოდეს ამ ტელევიზიის იქით მე მედიაში აღარ ვიმუშავებ. ეს ვიცი ზუსტად, ანუ სიახლეები ტელემიმართულებით დავამთავრე. თუმცა ვფიქრობ, რომ როცა ტელევიზიაში აღარ ვიქნები, გავაგრძელებ კიდევ რამე ახალ გამოწვევას დავუსახავ ჩემს. სრულიად რადიკალურად შეიძლება შევცვალო, ხო, საქმე, რომლითაც ვიცხოვრე. მე მთელი ცხოვრება ამას ვაკეთებ.